აი, იცი რა, სმაილ, იმედებს არა მიცრუებ. დიანა, იმედები გამიცრუე, საერთოდ ვინა ის? სმაილ, უბრალოდ ბიჭია, რომელსაც მოდა მოსწონს და ასევე ჩემი კლასელია. კარგი დიანა, თუ არ გინდა რომ მას ვეჩხუბო, მაშინ გირჩევ რომ მისგან თავის შორს დაიჭირო. იცი რა, სმაილ, თუ არ გინდა რომ მიგატოვო, მაშინ გირჩევ რომ არ ჩაერიო ჩემი და რაიანის მეგობრობაში. აა, ახლა ამას იძახი, ხო? დიანა, სანამ შენ შეყვარებული ვარ, შემიძლია შენ ცხოვრებაში ჩავერიო. ეგრე არა, სმაილ? აი ამას გეტყვი. ეს არის ჩემი ცხოვრება და ჩემი წესები. არავის არ აქვს უფლება მითხრას ვის მემეგობრობ. ვეჩხუბებოდი, მაგრამ მგონი ძალით იყიდა ეს მარაო. იცის რომ ბუმბულზე ალერგია მაქვს და ვერ ვეჩხუბები. სმაილ, აღიარე, არაფრით არ ეჩხუბებოდი ახლა და სმაილ, შენ ხარ და იქნები ჩემი შეყვარებული. უბრალოდ მინდა რომ რაიანთან იმეგობრო, ჩემი მეგობარი შენი მეგობარია. არა დიანა, მადლობა, არ მჭირდება ასეთი მეგობრები. კარგი, იცი რა, სმაილ, თუ ვერ მიიღებ ჩემს მეგობარს, მაშინ მე და ურთიერთობაში პრობლემები გვექნება. დიანა, არ დაგვისრულებია, სად მიდიხარ? დიანა, ყველაფერი კარგადაა? არა, გოგოებო, რაიან, წავიდეთ გაკვეთილზე. დიანა, შენი შეყვარებული ძალიან უხეშია. მეგობრებო, ეს უკვე ზედმეტია. ხო, სმაილ, ხო გეუბნებოდით? ხო, დღეს საშოპინგოდ წავიდნენ ერთად, გუშინ კაფეში ისხდნენ და იცინოდნენ. და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ეს მეგობრობა უნდა დასრულდეს, თორემ მერე შეყვარებულები გახდებიან. არ მესმის ამ გოგოებს ასე ძალიან რატომ უწონთ? ის ხომ ძალიან მოდურია. კარგი მეგობრებო, მითხარით სად არის მისი კარადა? სმაილ გასახდელში. წავიდეთ. სმაილ, აქ რას აკეთებ? ჩვენ ველოდებოდით და რაიანს. რაიანს არ შეეხოთ. გოგოებო, არ გაბრაზდეთ, თუ გინდათ ამათ მე მივხედავ.